ბოლო ერთი თვეა საწვავი 20-25 თეთრით გაძვირდა. დღეს ბენზინგასამართ სადგურებზე 1 ლიტრი ბენზინის ფასი 2.28 თეთრიდან 2.48 თეთრამდე მერყეობდა. დიზელი კი 2.27 თეთრიდან 2.42 თეთრამდე ღირდა. რაც შეეხება ავტოგაზს, მისი ფასი არ გაზრდილა და ის კვლავ 2.45 თეთრია. ექსპერტების შეფასებით, საქართველოში საწვავზე ფასების ზრდის ერთ-ერთი მიზეზი გაუფასურებული ლარი არის. ვეფხვია გიორგაძე არ გამორიცხავს რომ ფასებმა კვლავ მოიმატოს. ჩვენ 100%-ით დამოკიდებული ვართ იმპორტზე, შემოგვაქვს საწვავი. რა თქმა უნდა, საერთაშორისო ბაზარზე არსებული ფასები ახდენს გავლენას, ასევე გავლენას ახდენს ლარის კურსი. ამ დოლართან მიმართებაში იქიდან გამომდინარე, ჩვენ დოლარზე ყიდულობთ საწვავს და რა თქმა უნდა, სახელმწიფო პოლიტიკა როგორც არის საგადასახადო მიმართულებით, აქციზის ფასი. გამოსავალი არის შემდეგი, სახელმწიფომ უნდა აიღოს თავისთავზე ამ მძიმე მომენტში, როგორც არის COVID კრიზისი და ბიზნესები გაკოტრდა და შესაბამისად მოსახლეობა ძალიან უჭირს, ამ პირობებში აუცილებლად უნდა შეამცირდეს აქციზის ფასი, გადასახადის ფასი თვითონ საწვავზე. ეს ავტომატურად შეამცირებს, რა თქმა უნდა, მოკლევადიანი ეფექტი ექნება, მაგრამ სამომავლოდ აუცილებლად კონკურენციის სააგენტომ უნდა შევიდეს და შესაბამისად კონკურენცია დაამყაროს ამ ბაზარზე. ეს მას ძალუც თუ იქნება სახელმწიფო ნება. ალმანახის ლიტერატურული სიღნაღის პრეზენტაცია სიღნაღის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში გაიმართა. ავტორებმა